ხან მარცხენას გადაატარებ და მარჯვნივს აიღებ. ხან მარჯვნიდან მარცხნივ. აი ეგრე. მიდი აბაჟიძე მომატყურე. ფეხბურთმა მე მომცა დიდი თავისუფლება, საქმისადმი სიყვარული და იმ ემოციების შეგრძნება, რაც სხვა პროფესიებში დარწმუნებულია, რომ ვერ შეგრძნობდი, რადგან ამ პროფესიას შეუძლია ერთ წამში დიდი ბედნიერების ადრენალინის მოტანა. სიურპრიზივით გამიკეთა ჩამამშობელმა, მე მიყვანა დაბადების დღეზე ფეხბურთზე და იყო პარალელურად თამაშების ყურება ტელევიზორში და მივხვდი, რომ ამ სპორტის მიმართ განსაკუთრებული გრძნობა მქონდა და 99 წლიდან ფეხბურთის მაყურებელი და მოთამაშეც ვარ. სიმართლე გითხრათ, ჩემს ოჯახში სტერეოტიპული დამოკიდებულება პრობლემას არ მიქმნიდა პირიქით. ძალიან ბედნიერები იყვნენ ჩემი ოჯახის წევრები. რა თქმა უნდა, წინაღობები ჩემს გარშემო, ჩემს მეგობრებს გააჩნდათ, თუმცა მე მაგ საკითხში ბედნიერი ვიყავი, იმიტომ რომ თვითონ მამამ მიყვანა ფეხბურთზე. ამ სპორტმა დამანახა მეგობრობა, გუნდურობა, ერთად თავის გატანა, გამარჯვების სიხარული, წაგების ცრემლებიც და ასე შემდეგ და მივხვდი, რომ ეს ის საქმე იყო, რაც ყველაზე დიდ ბედნიერებას და თავისუფლებას მანიჭებდა, ამიტომ მე ამ საქმეზე შეყვარებული ვარ თავიდან ბოლომდე. ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი ჩემს კარიერაში იყო, როცა პირველად გამომიძახეს ეროვნულ ნაკრებში 17 წლამდეში და ასეთი ემოცია მე იმ მომენტში თითქმის არასდროს არ მქონდა განცდილი და დღესაც ეს დღევანდელი დღესავით მახსოვს. ნაკრებში 92 მატჩი მაქვს და 100 მატჩს ძალიან დიდი სიხარულით ველოდები. დასამახსოვრებელი მატჩი იყო პირველი, როცა ეროვნული ნაკრების მაისური ჩავიცი და ჩვენ U17-ში ვთამაშობდით მაშინ და ინგლისის ნაკრების წინააღმდეგ ვითამაშეთ. წავაგეთ, მაგრამ ძალიან ბედნიერი ვიყავი იმ დღეს. ეროვნულ ნაკრებში როცა პირველი გოლი გავიტანე ამ თამაშსაც ძალიან ბედნიერებით ვიხსენებ ხოლმე ლიეტუას ნაკრების წინააღმდეგ და ჩვენ ეს მატჩი მოვიგეთ. პირველი ჩემი საზღვარგარეთ თამაში დაიწყო 19 წლის ასაკში, როცა ბელარუსის მინსკის გუნდში მოვხვდი. ძალიან რთული პერიოდი, მაგრამ კარგად გასახსენებელი არის, იმიტომ რომ სულ მინიმუმ მარტო ცხოვრებას არ ვიყავი მიჩეული და ძალიან ბევრი რაღაც პრობლემის გადალახვა მომიწია მე თვითონ საკუთარი თავის გამკლავებით. პირველი ჩემი კლუბი საქართველოში იყო ნიკე, ქალთა საფეხბურთო კლუბი. ჩვენ იმ წელს ჩემპიონები გავხდით, ჩემპიონთა ლიგაზეც ვიყავით. ამ კლუბში მე 2 წელი გავატარე. შემდეგი ეტაპი იყო კვარტალი, რომელიც ჩემს და ჩემს მეგობრებთან ერთად ჩამოყალიბებული კლუბი არის. კვარტალსაც ძალიან წარმატებული წლები ჰქონდა. ჩვენ 2021 წლის სეზონში მეორე ადგილი, საპრიზო ადგილი ავიღეთ. ძალიან კარგი სეზონი ჰქონდა და ვფიქრობთ, რომ ბევრ ბავშვს გაუხსენით ეროვნული ნაკრებისკენ გზა და გამოცდილებაც მიიღეს, რა თქმა უნდა, ამასთან ერთად. ფეხბურთელობასთან ერთად ვარ 15 წლამდე გოგონათა წვრთნელი, ჩემს მეგობართან ერთად ასევე ფეხბურთელთან ერთად, მათ კვირაში სამჯერ ვავარჯიშებთ უსასყიდლოდ. ეს UEFA-ს და ფეხბურთის ფედერაციის პროექტია WePlay Strong-ი. საქართველოს მასშტაბით ბევრი ლოკაცია არის და შეუძლიათ რომ ნებისმიერ სულ გოგოს ამ სპორტით უსასყიდლოდ დაკავდეს. მიყვარს ეს სპორტი განსაკუთრებით იმ დროს, როცა ვიცი სადღაც არის გოგო, რომელიც ოცნებობს ფეხბურთელობაზე და მინდა რომ მე მათი მაგალითი ვიყო ჩემს მეგობრებთან ერთად. რა თქმა უნდა, ამ სპორტმა მე შინაგანი თვითწმენა და ძალა მომცა, იმიტომ რომ ამის გარეშე, თავდაჯერებულობის გარეშე წარმოუდგენელია იყო სპორტსმენი, იყო ფეხბურთელი და წარმოადგენდე ქალ ფეხბურთელს საქართველოში, იმიტომ რომ ვიცით რამდენი წინაღობა არის ჩვენს საზოგადოებაში.